ახლა ჩვენ პრობრუნდებით იუსტიციის სამინისტროს წინ მიმდებარე საპროტესტო აქციაზე, სადაც ჩვენ გადამღები ჯგუფი იმყოფება და ბოლო ინფორმაციით გიორგი მანჯავიძე გაათავისუფლეს თუ არა დაკავებული უნარ შეზღუდული მოზარდი. Სოფო გამარჯობა. სულ რამოდენიმე წუთის წინ დაგვიკავშირდა ჩვენ ამ მოზარდის მშობელი და შეგვატყობინა, რომ ბავშვს ათავისუფლებენ. მანამდე აქ ზუსტად 2 საათისთვის შეიკრიბა უფლებადამცველების და ახალგაზრდების ნაწილი ამ ბავშვის გათავისუფლების მოთხოვნით. ამასთან ერთად აქციის მონაწილეებმა იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებს, ასე ვთქვათ, მიულოცეს ბავშვთა დაცვის დღე და მიმართეს თხოვნით, რომ გაეთავისუფლებინა ეს მოზარდი პატიმრობიდან. აქციის განმავლობაში შემთხვევით აქციის მონაწილეებს შეხვდა იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძე, რომლებმაც როდესაც და აქციის მონაწილეებმა მას მოთხოვეს პირდაპირ, რომ ამ საქმეს გაცნობოდა და ეს ადამიანი გაეთავისუფლებინა, რის შემდეგაც გიორგი ვაშაძემ პირობა დადო, რომ ამ საქმეს გაეცნობოდა და გადაწყვეტილებას მიიღებდა. ერთი ბოთლი ლუდის გამო იჯდეს თუ არა, უნდა 15 წელს მოზარდი ციხეში, მაგაზე რას ფიქრობ? უნდა იჯდეს ერთი ბოთლი. არ ვიცი ხა. არა, უნდა იჯდეს. არა. არა, ისე უბრალოდ. უნდა დღეს ხო ბავშვთა დაცვის დღეა. დღეს ხო მივიმეცეთ ბავშვებს ეს ლამაზი დღე. 15 წლის ბავშვი უნდა იჯდეს ერთი ბოთლი ლუდის მოპარვის გამო ციხეში? აი თქვენი აზრი მაგაზე რა პრობლემა? მესმის მე შევისავლეა პრობლემას და აუცილებლად გავა. არა, აზრი მაინტერესებს თქვენ. ჩვენთან ახლა იმყოფება აქციის ერთ-ერთი მონაწილე რუსთან ვაშაკიძე, რომელიც სახალხო დამცველის აპარატში წლების განმავლობაში მუშაობდა ბავშვთა უფლებების დაცვის ცენტრის ხელმძღვანელად. რუსთან რამდენად მერი უკაცრავად, რამდენად სამართლიანი იყო ეს გადაწყვეტილება, რომელიც სასამართლომ მიიღო? სასამართლოს გადაწყვეტილებას ჩვენ ვაპროტესტებთ, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა დაკავებული იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად. მათ შეეძლოთ, რა თქმა უნდა, სხვა ზომები გამოეყენებინათ მის მიმართ და არა ვთქვათ დაკავება და გაეთვალისწინებინათ მისი მძიმე მდგომარეობა, გაეთვალისწინებინათ მისი ასაკი და ჩადენილი დანაშაულის სიმძიმე. ეხლა რას აპირებთ ამ წუთისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბავშვი თქვათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გათავისუფლდება? ძალიან კარგი იქნება, თუ ამ გადაწყვეტილებას მართლა მიიღებენ და ეს ბავშვი განთავისუფლდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენს რა პირველ რიგში რაც გვაინტერესებს არის ბავშვის მდგომარეობა, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან საინტერესოა თქვათ იმ მოსამართლისა და ყველა იმ ამ საქმეში ჩართული პირის პასუხისგებლობის საკითხი, რამდენად შეესაბამებოდა ეს ყველაფერი, რამდენად იყო კომპეტენტური გადაწყვეტილება, ამის ძიებას ჩვენ განვაგრძობთ შემდგომში. იუსტიციის სამინისტროს პრესსამსახური შეგვიდა, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარს გააკეთებს უახლოეს წუთებში. ოჯახის წევრები, ბავშვის ოჯახის წევრები და მშობლები ეხა ელოდებიან აქციის მონაწილეებს და ჩვენ გადამღები ჯგუფს, რომ წავიდეთ ადგილზე და ნახოთ თუ როგორ გაათავისუფლებენ ამბავს. ჩვენ დაველოდებით ამ მოვლენას დიდი სიხარულით. მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე. ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მოძრაობა „არამ“ და „სოლიდარობა“ უკანონო პატიმრებმა ერთობლივი ბრიფინგი გამართეს. ორგანიზაციებმა უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან ბავშვთა უფლებათა უხეშ დარღვევებზე გაამახვილეს ყურადღება. მათი თქმით, განსაკუთრებით იზღუდება ქუჩაში მცხოვრები და მიუსაფარი ბავშვების უფლებები. ორგანიზაციებმა ასევე დააფიქსირეს თავიანთი პოზიცია 53-ე სტოლიდან მიხეილ ალექსიძის დარიცხვის. გასული წლის 26 მაის 14 წლის ირაკლი დიასამიძის სასტიკად ცემისა და არასრულწლოვანი ბანცა უფარაძის პატიმრობის შესახებ. მათი თქმით, ეს ფაქტები ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოში ბავშვთა უფლებათა კონვენცია ირღვევა. ყველაზე უფრო მწვავე უფლებადარღვევა, რომელიც დღეს საქართველოში ხდება, ეს არის მაწანწალა ბავშვების უფლებები. რეალურად მოძრაობა არა, რამდენიმე თვის წინ გააკეთა კამპანია, სადაც ჩვენ ახწერეთ ესეთი ადამიანები, ბავშვები, რომლებსაც საერთოდ არ გააჩნიათ არანაირი თავშესაფარი, არ აქვთ პირადობის დამადასტურებელი მოწმობები, არანდიან არსად ჩაწერილები, არ ყავთ მშობლები. შესაბამისად, ასეთი ბავშვების პრობლემა არის ძალიან მძიმე. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას იყოს უფრო ლიბერალური, არასრულწლოვანი იგივემს ჯანმრთელობთან დაკავშირებით, მოუწოდებთ, რომ იყოს ნორმალური პირობები საჭირო ხსულების დაწესებულებებში, სადაც განთავსებულები არიან არასრულწლოვანი მშრომლები. მოუწოდებთ, რომ პატიმრობა გამოყენებული იყოს მხოლოდ და მხოლოდ უკიდურეს შემთხვევებში.